მოგესალმებით ყველას მეგობრებო. აი მიიწურა თებერვალიც და მოვიდა დრო წარმოგიდგინოთ ახალი ტოპ თამაშები, რომლებიც პოპულარულობით სარგებლობს თებერვლის თვეში. თამაშები მისაწვდომია როგორც Android-ისთვის, ასევე iPhone-ებისთვისაც. გაითვალისწინეთ ისიც, რომ თამაშები შევარჩიეთ თქვენი თხოვნით და გარკვეულ სტატისტიკაზე დაყრდნობით. ასე რომ თუ ტოპში არ შესულა თქვენთვის რჩეული თამაში, ის ალბათ ძველ ვიდეოშია. ან დაწეროთ კომენტარებში რა თამაშიც გსურს და ის მომავალში აუცილებლად მოხვდება ჩვენს ტოპში. ჩვენ კი დავიწყოთ. ჯერ კიდე 2017 წლის ბოლოს დაანონსეს და 2018 წლის გაზაფხულს გამოვიდა. გაიარა ბევრი განახლება და დღესაც დიდი პოპულარობით სარგებლობს ეს ფაიტინგი. დიახ მეგობრებო, მეხუთე ადგილი ჩვენ სიაში დაიკავა Shadow Fights 3. როგორც თამაშის შემქმნელი კომპანია Neki უწყება, თამაშის სტილი იგივეა, უბრალოდ განსხვავებულია მისი ატმოსფერო. ბევრი მოთამაშე უკმაყოფილებასაც კი გამოთქვამდა იმის გამო, რომ თამაში ჩრდილებთან საერთოდ არ იყო კავშირში, თუმცა ეს აზრი მოგვიანებით ბევრ შეეცვალა. თამაში გააჩნია სიუჟეტი, რომელიც დაყოფილია 6 თავად. უკვე დაგეგმილია მე-7 თავიც, რომელიც თამაშის ფინალური ნაწილი იქნება და მოთამაშეებს მოუწევთ დაპირისპირება Shadow Fight 2-ის მთავარ პერსონაჟთან ჩრდილთან. თამაში მისაწვდომია ბევრი განახლებები. ემატება ახალი იარაღები და რაც მთავარია, დაიფიქსა ბევრი ბაგი. ასე რომ, ვინც დაინტერესდით, შეგიძლიათ გადმოწეროთ და გაერთოთ. Last Day on Earth Survival. ონლაინ თამაში, სადაც თქვენ უნდა გადარჩეთ პოსტაპოკალიფსურ სამყაროში. ამ თამაშში თქვენ აღმოჩნდებით მიწაზე, რომელიც იქცა სულ არარაობად, ატომური აფეთქების შემდეგ. თქვენი მისია არის გადარჩეთ მარტო ამ გუნდთან ერთად და ააწყოთ თქვენი ბაზა. ბაზის ასაწყობად და გასამაგრებლად თქვენ შეგიძლიათ უამრავი რესურსის გამოყენება. შეგიძლიათ დაიპყროთ ხვისი ბაზა და მოიპოვოთ კარგი რესურსებიც კი. თამაში ძალიან საინტერესოა და ჩამთრევი, ასე რომ შეგიძლიათ მეგობრებთან ერთად ჩაერთოთ და გაიხალისოთ ცხოვრება. მესამე ადგილზე გავიდა ძალიან კარგი სიმულატორი Android-ისთვის, სადაც თქვენ ციხიდან უნდა გაიქცეთ. The Escape-ის თორი, კომპიუტერიდან ტელეფონებზე პორტირებული თამაში, სადაც თქვენ უნდა შემუშავოთ სტრატეგია და გაითვალისწინოთ ყველა წვრილვანი იმისთვის, რომ ციხიდან გაქცევა შეძლოთ. შეისწავლეთ ბოლომდე ციხეების აგებულება, რადგან აქ მათი რაოდენობა ძალიან ბევრია. შეისწავლეთ ციხის მიდამოები, მიიღეთ ყოველდღიურ ცხოვრების გრაფიკს, შეგაიჩინეთ მეგობრები, შეიძინეთ მასალები სხვადასხვა ნივთის დასამზადებლად. მოკლედ, ბევრი რო არ ვილაპარაკო, უბრალოდ განმოწერეთ, რადგან თამაში ძალიან საინტერესოა და თქვენ აუცილებლად გაერთობთ. მეორე ადგილი ჩვენ სიაში დაიჭირა თამაშმა სახელად Call of Duty Mobile. დიახ, თქვენ არ მოგესმათ, Call of Duty ტელეფონებზეც გამოვიდა. მიუხედავად იმისა, რომ ის დემო ვერსია, თქვენ გეძლევა ჩანსი გადმოწეროთ და ჩაერთოთ Call of Duty Mobile-ის სამყაროში. თუ თქვენ ეს თამაში კომპიუტერზე და თამაშები გაქვთ, რაშიც ეჭვინა მდვილად არ მეპარება, ტელეფონზეც მშვენივრად ითამაშებთ. თქვენი მისიაა მარტო ჯარისკაცი და უპირისპირდეთ მოწინააღმდეგეს და შეასრულოთ თამაში მოცემული დავალებები. ძალიან მაგარი გრაფიკა და თამაშის ატმოსფერო თქვენ უკმაყოფილოს ნამდვილად არ დაგტოვებთ. ასე რომ, გადმოწერეთ და ისიამოვნეთ. და რა თქმა უნდა, თქვენი თხოვნით და თამაშის მაღალი რეიტინგულობით პირველი ადგილი დაიკავა Stand of Orma. ბევრი რომ არ ვისაუბროთ, შეიძლება ითქვას, რომ ეს არის კაუნტერი ტელეფონებისთვის. ზედმეტი აქ არაფერია. გრაფიკა ერთ-ერთი, როგორც პერსონაჟები, ასევე იარაღები თავისი სკინების ჩათვლით. ერთი პის პლუსია, რომ მოთამაშეს საკუთარი კლანის შექმნა შეუძლია, სადაც სხვას მოიწევს. მოკლედ, ჩაერთეთ Stand of Orma-ის სამყაროში, გაანადგურეთ მოწინააღმდეგე და იყავით ყოველთვის პირველები.
ამ დროისთვის კი ეს იყო. თუ გინდა რომ იხილო საყვარელი თამაში ტოპში, მაშინ დაწერე მის სახელი კომენტარებში. ასევე ვინც დაწერს საინტერესო კომენტარს ჰეშტეგით მეტი თამაშები ტელეფონზე, მოხდება შემდეგი ტოპის ვიდეოში. თქვენთან ერთად კი იყო დუმბო. არ დაგავიწყეთ რომ მოიწონოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი და გააქტიუროთ ზარი. შემოვერთით ჩვენს დიდი ბოჯახს, რადგან მომავალშიც ბევრ საუკეთესოს გპირდებით. აბა ჰე, ნახვამდის.